Სურსათის ეროვნული სააგენტო საკვები ობიექტების და სასურსათო მაღაზიების მონიტორინგს განაგრძობს. დღეს სააგენტოს თანამშრომლებმა მნიშვნელოვანი შეუსაბამობების გამო კიდევ ერთი ობიექტი დააჯარიმეს, სადაც 12 დარღვევიდან გამოსწორებული მხოლოდ 2 იყო. მეპატრონეებმა შეიძინეს ხელის დასაბანით ხევადი საპონი და ხორცის სექცია მინით გადატიხრეს. მნიშვნელოვანი შეუსაბამობების გამო ერთი ობიექტი კი სრულად დაიხურა. ინსპექტირების პროცესს სულხან მესხიძე აკვირდებოდა. მნიშვნელოვანი დარღვევების გამო ჭავჭავაძის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთი მაღაზიის ხორცის სექცია 400 ლარით დაჯარიმდა. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორების მიერ გაცემული 12 რეკომენდაციიდან მეპატრონემ მხოლოდ 2 შეასრულა. სპეციალისტების თქმით, ობიექტში საკვების ეტიკეტირების მოთხოვნები არ იყო დაცული, მეწარმეს არ გააჩნდა დანების სტერილიზატორი და პერსონალი არ იყენებდა დამცავ ტანის ამოს. იმ შემთხვევაში, თუ შეპს ლუკა 1 ივნისამდე დარღვევებს არ გამოასწორებს, ჯარიმის რაოდენობა გასამაგდება. დაჯარიმდა ობიექტი სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის 68 მუხლის პირველი ნაწილის შესაბამისად 400 ლარით. საწარმო პროცესი, რა თქმა უნდა, არ შეჩერდება. ეხლა ხელახლა მიეცემა ახალი გონივრული ვადა ბიზნეს ოპერატორს, ოღონდ უფრო მცირე დროით, დაახლოებით ალბათ 2 კვირა და ხელახალი გადამოწმების შედეგად, თუ კიდევ არ იქნება რომელიმე რეკომენდაცია შესრულებული, დაჯარიმდება ჩვენი კოდექსის მეორე ნაწილით, ანუ 1200 ლარით. ობიექტის მეპატრონე კომენტარის გაკეთებისაგან თავს იკავებს, თუმცა იგი მიიჩნევს, რომ სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებმა ჯარიმა უსაფუძვლოდ დაწერეს. შესაბამისად, მეწარმე მაგ ცხელი არ მოაწერა. სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული რეკომენდაციების შეუსრულებლობის გამო ჭავჭავაძის 17 ნომერში მდებარე მარკეტში ხორცის სექცია დაიხურა. დღესვე სააგენტოს თანამშრომლებმა ნახევარ ფაბრიკატების საწარმო გადაამოწმეს. მეწარმე სტანდარტის შესაბამისად ყველა ნორმა დაცული ჰქონდა.